მოგესალმებით. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება მამა კახაბერი. დაგლოცეთ მამაო. დაგლოცოთ ღმერთმა, მოგესალმებით თქვენ და თქვენს მაყურებელს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ნათლობაზე. რატომ არის საჭირო ნათლობა? შევეცდები რომ გაგცეთ პასუხი, რატომ არის საჭირო ნათლობა. აი, როგორც ესე იგი, ესეთი მარტივი მაგალითი შეგვიძლია ჩვენ ამასთან დაკავშირებით მოვიყვანოთ, რომ თუ ხარ საქართველოს მოქალაქე მაგალითად, უნდა იყოს წევრი ამ ქვეყნისა, ხო? ამისთვის უნდა გქონდეს რაღაცა მოწმობა, პასპორტს, რასაც ეძახით, რომ შენ ხარ, ესე იგი, ამ და ამ ქვეყნის მოქალაქე. აი, ესეთივე ეკლესიის წევრი რომ გახდე, ამისათვის საჭიროა რომ შენ იყო მონათლული. ანუ შეიძლება რომ ნათლობა ეს არის ისეთი მსახურება, ეს არის კარები, შეიძლება ესე ითქვას, რომელსაც შეყავხარ შენ ეკლესიაში, შენ ხდები ეკლესიის წევრი. აი, თუ არ გახდი ეკლესიის წევრი, სხვაგვარად ცხონება შეუძლებელია, იმიტომ რომ სახარებაში პირდაპირ ესე წერია, რომ ვინც არ იღოს ნათელი წყლისაგან და სულისაგან, ის ვერ იხილავს სათა სასუფეველს. რას ნიშნავს ეს? ჩვენ ვამბობთ, რომ არის ორი ეკლესია. ეს ორი სინამდვილეში ერთია, მაგრამ პირობითად ერთი არის უხილავი ეკლესია, რომელიც სათა სასუფეველია, რომელიც სამოთხეა და მას ველძახით ჩვენ მოზეიმე ეკლესიას, და მეორე ეკლესია გახლავთ მებრძოლი ეკლესია, ანუ ეს არის ეკლესია, რომელიც ამქვეყნად არის. ანუ ეს არის ეკლესია, რომლის წევრები ჩვენ უნდა გავხდეთ. და ჩვენი მიზანი, ყოველი ადამიანის მიზანი გახლავთ ის, რომ მოზეიმე ეკლესიას, ანუ სათა სასუფეველს შეუერთდეს, მაგრამ იმას რომ შეუერთდე, ჯერ ამისი წევრი უნდა გახდე. რაც იმას ნიშნავს, რომ შენ მოინათლები, ავტომატურად გახდები წევრი, ნათლობის შედეგად გახდები წევრი აი ამ მებრძოლი ეკლესიისა, და აქედან აქ ამცხოვრებით შანსი მოგეცემა იმისა, რომ გახდე წევრი მოზეიმე ეკლესიისა, ანუ სათა სასუფეველში შესვლის შანსი გეძლევა შენ ამით. ასე რომ ნათლობა ჩვენთვის აუცილებელია იმისთვის, რომ ცხონდეთ. ნათლობა ჩვენთვის, ყველა ადამიანისთვის აბსოლუტურად აუცილებელია იმისთვის, რომ ის იყოს ეკლესიის წევრი, რათა ცხონება დაიმკვიდროს სათა სასუფეველში. რატომ ქვია ნათლობა საიდუმლო? საიდუმლო იმიტომ ქვია, რომ ჯერ მაშინ ესე დავიწყოთ. ჩვენ ალბათ გვექნება ზოგადად შეკითხვები სხვა საიდუმლოებების შესახებ და ვთქვათ, რაოდენობა აი საიდუმლოებისა გახლავთ 7 და ჩამოვთვალოთ, რომ ჩვენმა მაყურებელმა იცოდეს. პირველი საიდუმლო, როგორც მოგახსენეთ, ეს არის ნათლისღება. მეორე საიდუმლო გახლავთ მირონცხება. მესამე საიდუმლო გახლავთ ზიარება. მეოთხე აღსარება. მეხუთე გახლავთ ზეთის კურთხევა. მეექვსე გახლავთ ქორწინება და მე7 გახლავთ მღვდლობა, მღვდლობის საიდუმლო. აი, ამ 7 საიდუმლოს შესახებ ჩვენ ალბათ სხვა დროს გვექნება საუბარი, დღეს მხოლოდ ნათლობაზე ვლაპარაკობთ, მაგრამ სასურველია რომ იცოდეს, რომ 7 საიდუმლო ეკლესიის მიერ დადგენილი და ამ 7 საიდუმლოს აღვასრულებთ ჩვენ სამდელოებს. რაც შეეხება თვითონ საიდუმლო სიტყვას, ეს არ ნიშნავს აი იმ გაგებით საიდუმლოს, რასაც ჩვენ ხშირად გულისხმობთ ხოლმე, რომ აი ვთქვათ, ჩვენ ორმა შეიძლება რაღაცა ვიცოდეთ ჩვენ სამმა ვთქვათ და ვიღაცას არ ვუმხელდეთ და ჩვენი საიდუმლო იყოს. ამ გაგებით საიდუმლო არ არის ნათლიღების საიდუმლო. საიდუმლო არის იმდენად, რომ ადამიანის გონება, მიწიერად ცხოვრობს ადამიანი, მოიხსენებათ მიწაზე ცხოვრობს და მისი გონება ვერ იტევს იმ მადლს, რომელი მადლიც გადმოდის აი ამ ღვთისმსახურების დროს. რას ნიშნავს ეს? რომ როდესაც ნათლობა აღესრულება, ის აღესრულება აი ამ სახით, რომ მოსანათლ ადამიანს მღვდელმსახური ჩაიყვანს წყალში და სამჯერ შთაფლავს მას და ამბობს, ნათელს იღებს მონან მხევალი, ნუ შესაბამისად მამაკაცია თუ ქალი იმის მიხედვით, ნათელს იღებს მონან მხევალი ღვთისა, სახელითა მამისათა იტყვის, უნდა დაფლას წყალში, ანუ ჩააყურყუმალაოს, ესე ვთქვათ, ამოიყვანოს, ამინ უნდა თქვას, მე რომ დათქვას დაძისათა, მეორედ კიდევ უნდა შთაფლა მოხდეს წყალში, ამინ, ამოიყვანოს, და მესამეჯერ დასულისაც მიდისათა, ამინ. აი ამ დროს გარეგნული მსახურება, აი ამ გარეგნული ნათლისღების მსახურებისა მოგიხევით როგორიც არის, რომ სამგზის ხდება ადამიანის შთაფლა წყალში. თუ არ არის საშუალება, რომ წყალში შთაფლა მოხდეს მისი, ანუ მდინარესთან არ ვარ, თან რაღაცა საცავი არ არის წყლის მსგავსი, შეიძლება მოხდეს დასხმა.
იგივე ფორმულა ითქმება, იგივე სიტყვები წარმოითქმება, უბრალოდ შთაფლის ნაცვლად ხელით დასხმა მოხდება ამ მოსანათლ ადამიანზე. მაგრამ ეს არის გარეგნული მხარე, როგორც მოგახსენეთ. არსებობს სულიერი მხარე, რომელსაც ჩვენი თვალები ვერ აღიქვავენ, ჩვენი გონება ამას ვერ იტევს. Да სწორედ ამიტომ ქვია მას საიდუმლო. Ану, ჩვენ ხედავთ холод гарегнул მოქმედებას, მაგრამ ამ гарегнулს ახლავს შინაგანი სულიერი მოქმედება, რომ აი ამ ნათლისღების შედეგად ადამიანს მიეცემა ცოდვების მიტევება. ის გათავისუფლდა ყველა ცოდვისაგან და გახდა ეკლესიის წევრი, მაგრამ ეს აღესრულა შინაგანი საიდუმლოების გზით. მისტერია საიდუმლოს ნიშნავს და ესეთი მისტერიული მნიშვნელობა აქვს, ესეთი საიდუმლოებითი მნიშვნელობა აქვს მას, რომელიც ჩვენი თვალისთვის უხილავია, მაგრამ ღმერთი აღასრულებს ამას ესე სულიერად. გარეგნულად მღვდელმსახური აღასრულებს, მაგრამ სულიერად ღმერთი აღასრულებს ამას და ხდება ადამიანი ცოდვა მიტევებული ეკლესიის წევრი. ვინ შეიძლება ეს საიდუმლოში ასრულოს? ეს საიდუმლო, რა თქმა უნდა, ტრადიციულად უნდა აღასრულოს მღვდელმა. ნებისმიერი სხვა საიდუმლოებებიც, რომელიც ჩვენ ჩამოვთვალეთ, შვიდი საიდუმლოდან ყველა უნდა აღასრულოს აუცილებლად მღვდელმსახურმა. მაგრამ არსებობს გამონაკლისი შემთხვევა. და რომელი გამონაკლისი? მხოლოდ ხაზგასმით ვამბობ ამას, რომ გამონაკლისია. ერთს არ შეიძლება ჩვენ რომ კანონად მივიღოთ და დავაწესოთ და დავაკანონოთ. რა არის ეს გამონაკლისი? ადამიანს, რომელსაც შეიძლება უეცარი გარდაცვალება შეხვდეს, ანუ რაღაცა გარდაცვალების პირასაა და ნათლობა ამისთვის საჭირო და ვერ ასწრებენ, ახლომახლოს არ იმყოფება მღვდელი. შეიძლება რომ იგივე საიდუმლო ერისკაცმა შეასრულოს. ეს განსაკუთრებულად ეხება ახალშობილ ჩვილებს. ალბათ გაგიგიათ, რომ ახალშობილი, რომელიც აეხლა მოევლინა ქვეყანას, რაღაცა შეიძლება დაავადებით მოევლინა და ეჭვი არსებობს, რომ შეიძლება გადაიტანოს მან ეს დაავადება ან ვერ გადაიტანოს და რომ არ გარდაიცვალოს მოუნათლავი, შეიძლება იქვე ახალდაბადებული ბავშვი ან თვითონ ექიმმა, ან ვინმე ოჯახის წევრმა, რომელიც რა თქმა უნდა ესწრება და ან გარეთ ელოდება ამ ბავშვის დაბადებას, შევიდეს და როგორც მოგახსენეთ, აი ეს ფორმულას ვეძახით ჩვენ აი ამ ესე იგი გარეგნულ მოქმედებას, რაც უნდა ახსრულდეს, რომ სამგზის უნდა მოხდეს მისი ან წყალში დაფლა, ან უნდა მოხდეს სამგზის მისთვის წყლის დასხმა, აი ამ სიტყვებით, რომ ინათლება მონა ან მხევალი ღვთისა, სახელითა მამისათა ამინ, დაძისათა ამინ, დასულისა წმიდისათა ამინ. აი ეს განსაკუთრებული შემთხვევაა, მხოლოდ ექსტრემალურ სიტუაციაში და არავითარ შემთხვევაში ამისი დაკანონება არ შეიძლება, რომ შეიძლება აღასრულოს ერისკაცმა და აი ამ შემთხვევის შემდგომ ადამიანი ითვლება მონათლულად. როგორი გაგრძელება შეიძლება მოყვეს ახლა აი ამ ამბავს, რომ თუ გადარჩა ეს ახლად მონათლული ადამიანი, გამოჯანმრთელდა, ამ შემთხვევაში მიყავთ ის ტაძარში და მისთვის შესრულდება, უკვე შესრულებულია საიდუმლო, ასე რომ თავიდან კი აღარ შესრულება შთაფლა, რაც არ წაუკითხავს მღვდელს, რაც იქამდე იყო წასაკითხი. ეს არის კონკრეტულად ნათლობის დროს შეფუცების ლოცვები, ქვია ეკლესიაში ამას, და რაც გულისხმობს იმას, რომ ბოროტის განდევნის ლოცვა ესა, რომ ბოროტი უნდა გავიდეს ადამიანისგან, ეს შეფუცების ლოცვები წაეკითხება. წაეკითხება სხვა ყველა დანარჩენი, რაც არ წაკითხულა მისი ნათლობის დროს, გარდა აი ამ შთაფლისა. ანუ შთაფლის ლოცვებს, ეს რომ ინათლება სახელითა მამისათა დაძისათა დასულისა წმინდისათა, ამას აღარ ამბობენ, სხვას ყველაფერს ჩვეულებრივად წაეკითხავენ, თუ კი გადარჩება ეს ადამიანი. თუ სამწუხარო ფაქტი მოხდება და ვერ გადარჩება ეს ადამიანი და გარდაიცვლება ეს ახალშობილია, თუ ზრდასრული მნიშვნელობა არ აქვს, ამ შემთხვევაში ის ითვლება, რომ მონათლულია, ეკლესიის წევრია და მისთვის ჩვეულებრივი მსახურება აღესრულება, რაც მიცვალებულის გაპატიოსნებას გულისხმობს, მისთვის წესისაგება, პანაშვიდები, ეკლესიაში მოხსენიება და ასე შემდგომ. ასე რომ, მხოლოდ ესეთი გამონაკლისები არსებობს, ერისკაცმა შეიძლება იმ შემთხვევაში აღასრულოს, თუ მღვდლის მოყვანა შეუძლებელია, ან შორს იმყოფება მღვდელი, ან რაღაც ისეთი ადგილია, რომ არ ხერხდება მღვდლის მოყვანა, და ამ შემთხვევაში ადამიანი გარდაცვალების პირასა და რომ არ მოხდეს მისი გასვლა ამ ქვეყნიდან ნათლობის გარეშე, აი ესეთი გამონაკლისი მხოლოდ ესეთი ექსტრემალურ სიტუაციაში შეიძლება მოხდეს. შეიძლება თუ არა ორჯერ ნათლობა? ეს ძალიან აქტუალური შეკითხვა გახლავთ, იმიტომ რომ ადამიანებს აინტერესებთ ხშირად და რის გამო აინტერესებთ, იმასაც გეტყვით.
რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ადამიანი მოინათლა იყო პატარა ბავშვი, თვითონ არ ახსოვს ესა. Და ნათლიას არ იცნობს შესაბამისად, თავის ნათლიას არ იცნობს. Და რადგანაც არ იცნობს, ფიქრობს, რომ მოდი თავიდან მოინათლება და უკვე ნათლიას აირჩევს სხვას და ეყოლება ეს სხვა ნათლია და იმეგობრებს მასთან და რაღაცა ეს ურთიერთობა უნდა აღადგინოს ახალ ნათლიასთან. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. აი კატეგორიული უარია ამაზე. ყველა ეკლესიის მამა ამის შესახებ ლაპარაკობს, რომ ეს არის ძალიან დიდი ცოდვა. მეორეჯერ ადამიანი არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოინათლოს. მე გეტყვით, როგორ უნდა მოიქცეს ესეთ შემთხვევაში ადამიანი. ესე იგი, თუ არ ახსოვს მას, რომ არის თუ არა ნამდვილად მონათლული. ამისი მოწმე არ არსებობს, იმიტომ რომ ხო არის, რომ აი ადამიანი ასაკშია. მას არ ახსოვს მონათლეს თუ არა ბავშვი, რა თქმა უნდა მისი მშობლები გარდაცვლილნი არიან. აი ამ შემთხვევაში ეკლესია გამონაკლის დაუშვებს და შეიძლება მეორეთ ნათლობა, ნუ ჩვენ არ ვიცით, პირველად იყო თუ არა მონათლული და აქედან გამომდინარე ეკლესია ნათლობას შეასრულებს, თუმცა კი ამას შეიძლება მეორეთ ნათლობა არ დავარქვათ, იმიტომ რომ შეიძლება პირველად ინათლებოდეს ადამიანი და ჩვენ ნათლის ღების გარეშე რომ არ გაუშვათ ეს ადამიანი, მხოლოდ ამიტომ ხდება მისი ნათლობა. და ის რომ თქვა ადამიანს ან ნათლის შეცვლა უნდა, ან ესეთი შეკითხვაც ყოფილა ჩვენთან მოსულან, რომ აი მე რომ მოვინათლე, აღმოჩნდა რომ თურმე თვითონ ნათლია არისო მონათლული, ან სხვა სარწმუნოების წარმომადგენელი იყო და რა გავაკეთო, თავიდან მოვინათლო. არავითარ შემთხვევაში, კიდევ ერთხელ გავემეორებ, მეორედ ნათლობა არის ძალიან დიდი ცოდვა და არავითარ შემთხვევაში ადამიანი მეორედ არ უნდა მოინათლოს. თუ მისი ნათლი არისო მართლმადიდებელი, ან საერთოდ არისო მონათლული, ამ შემთხვევაში ეს ნათლია ნათლიად არ ითვლება, მაგრამ თვითონ ეს პიროვნება ვიზეც შესრულდა ნათლობა. რა თქმა უნდა მონათლულია, ეკლესიის წევრია და მან უნდა გააგრძელოს ეკლესიური ცხოვრება. მაგრამ მეორედ ნათლობის შესახებ კატეგორიული უარია. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. რამდენი ნათლია უნდა ყავდეს ადამიანს? ძალიან საჭირო შეკითხვა გახლავთ ესეც, იმიტომ რომ ვერაცნობიერებენ ადამიანები ძალიან ხშირად ნათლის როლს და ფიქრობენ, რომ რაც უფრო მეტი ნათლია ეყოლებათ, უკეთესია. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რომ ბევრი ნათლია ყავდეს ადამიანს. გამომდინარე იქედან რომ ნათლია, აი თვითონ საიდანაც ვიცით ჩვენ რომ მაცხოვარი მოინათლა და მონათლა ერთი იოანე ნათლისმცემელმა. თვითონ იორდანეში ჩავიდა და იოანე ნათლისმცემელი იყო მისი ნათლი. აი ჩვენ ამ ტრადიციით ხელმძღვანელობთ და უნდა იყოს ნათლია ერთი. რა არის ნათლის მოვალეობა? ნათლიამ უნდა აღზარდოს ადამიანის სულიერად. ანუ ის გამოდის მისი სულიერი мама და სულიერი мама რამდენი შეიძლება ყავდეს ადამიანს? ერთი. მაგრამ გვაქვს ტრადიცია რომ შეიძლება ორი ადამიანი დავაყენოთ ნათლობაზე. ეს რას ნიშნავს? რომ ნათლისღების შემდგომ როდესაც მირონცხება ხდება ადამიანზე, ეს მეორე საიდუმლოა და ამის შესახებ ჩვენ ალბათ სხვა დროს გვექნება დაწვრილებით საუბარი, ხდება ამირონის განბანა, მოწმენდა მისი რომ ესე იგი არ დარჩეს ეს სიწმინდე ადამიანზე, რაღაცას არ უნებურად რაღაცას არ შეეხოს, არ შეიწმინდოს ტანსაცმელზე და რაღაც ეს სიწმინდე არ გაუბრალოდეს. მისთვის ხდება მისთვის აი ამ მირონის მოწმენდა, მობანა ნაკურთხი წყლით და თითქოს აი ეს განბანელი, ეს ეძახიან მეორე ნათლიას. ერთი არის მიმყვანებელი, მიმრქმელი უშუალოდ, ესე შეიძლება დავარქვათ მას, ანუ უშუალოდ სულიერი мама, სულიერი მშობელი მისი, ვინც ნათლავს ამ ადამიანს და მეორე გახლავთ აი მირონ განბანელი და შეიძლება ეს ორი ადამიანი იდგეს და სულიერ მოვალეობას, ანუ როგორც სულიერ მშობლის მოვალეობას ასრულებდნენ ეს ადამიანი. არავითარ შემთხვევაში რაოდენობით მეტი ნათლი არ უნდა დადგეს. ეს არის, გეტყვით რა, გაუბრალოება თვითონ ნათლიღების საიდუმლოსი. და ყველაზე მთავარი ის არის, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ივიწყებენ ნათლიები თავიანთ მოვალეობას, რაღაცა ცოტა აბუჩად იგდებენ, შეიძლება ესე ითქვას, და ერთმანეთის იმედად არიან. აი 5 და 6 ნათლია რო დაუდგება, კაც ფიქრობს რომ იცი რა, მე არ მცალია ჩემი ნათლისთვის და მეორე მოიცლის. მეორეც ასე ფიქრობს, მესამეც ასე ფიქრობს და გამოდის რომ ნათლის მოვალეობას არც ერთი აღარ ასრულებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან კარგად უნდა გვახსოვდეს, რომ ნათლობის შესახებ, როდესაც გთხოვენ, აი თქვათ ნათლიად დაგვიდექით, ესეთ რამე მოთხოვნა არის. უნდა ვაცნობიერებდეთ ამ პასუხისგებლობას, რომ ეს არის სულიერი მშობლობა და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამას ესე ზერელე დაეთანხმო, რომ კი მე ვიქნები ნათლია და მართლაც დადგე აი ამ ნათლობაზე და მერე შენი მოვალეობა არ შეასრულო. მოვალეობას თუ გაექცევა ადამიანი, ძალიან დიდ ცოდვაში ჩავარდება, მძიმე ცოდვაში ჩავარდება და აქედან გამომდინარე
თვითონ აი ამ პასუხისგებლობას, რომელსაც ნათლიობა ქვია, ესე იგი ღვთის წინაშე გამოდის, რომ რაღაცა აბუჩად იგდებს. აქედან გამომდინარე, ნათლია უნდა იყოს ერთი, მაგრამ შეიძლება რომ იყოს ორიც. ერთი როგორც ნათლია სულიერი მშობელი, მეორე როგორც განბანელი მისი, თანაშემწე იმ სულიერი მშობლისა. აი ესე შეიძლება ესე დავარქვათ. თანაშემწეა იმ სულიერი მშობლისა და აქედან გამომდინარე ნათლობაზე უნდა იდგეს ერთი ან ორი ნათლია. მეტი არავითარ შემთხვევაში. როგორ უნდა შევარჩიოთ ნათლია? აი ესეც ძალიან საჭირო კითხვა გახლავთ, იმიტომ რომ ნათლის შერჩევა რის მიხედვით უნდა მოხდეს? აი გავიხსენოთ ჩვენ რის მიხედვით არჩია მაცხოვარმა მოციქულები და აქედან გამომდინარე ჩვენ ამ კითხვაზეც გავსემთ პასუხს. მოციქულები აირჩნენ არა გვარიშვილობის მიხედვით, არა თანამდებობის მიხედვით, არა რაღაც მათი მატერიალური მდგომარეობის მიხედვით, რომ დიდრები იყვნენ და ამიტომ არა. არც სხვა რაიმე წარჩინების მიხედვით, რომ რაღაც საქმეში ისინი იყვნენ წარჩინებულნი და კარიერას იკეთებდნენ კარგს და ასე შემდგომ. ვინ იყვნენ მოციქულები? ერთი ჩვეულებრივი, უბრალო მეთევზე ადამიანები, რომლებიც თავიანთი შრომით არჩენდნენ თავიანთ ოჯახებს, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც იყო მათში, მათ ჰქონდათ გულის კარი გახსნილი იმისთვის, რომ სარწმუნოების სიყვარული, როგორც ანთებული სანთელი, ისე ენთო მათში. აი ესე უნდა მოხდეს ადამიანის შერჩევა. ესე შეირჩნენ მოციქულები და ესე უნდა შევარჩიოთ ჩვენს ნათლიები, რომ ჩვენ რომ ნათლია გვინდა, ჩვენი შვილისთვის გვინდა, ჩვენი მეგობრისთვის გვინდა, თუ არ აქვს მნიშვნელობა ვიღაცა მოსანათლია და ნათლია შესარჩევი, უნდა შევარჩიოთ ისეთი ადამიანი, რომელიც პირველ რიგში ცხოვრობს ეკლესიურად, იცის ლოცვა, იცის მარხვა, იცის გაეგება ეს ყველაფერი, მრწამსი ის უნდა იცოდეს, რა თქმა უნდა, მართლმადებლობის, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ნათლობაში ღებულობდეს მონაწილეობას და არ იცოდეს რას აკეთებდეს, ეს არის დანაშაული, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ ეხლა თქვენ რომ გითხრას ვინმე, რომ აი ჩაიბარ ეხლა გემი და ერთი პორტიდან მეორე პორტში შეიყვანე და არასდროს გემში ნაჯდომი არ იყო. და თქვენ რომ დათანხმდეთ ამას, რომ კი, გავაკეთებ მე ამას და მიხვიდე დადგე ამ გემის საჭესთან და ვერ წაიყვან ამ გემს. ან ყველაზე უარესი შეიძლება ჩაძირო სადმე და სულ დაღუპო ეს გემი და აქედან გამომდინარე პასუხისგებლობას უნდა გრძნობდეს და განიცდიდეს ადამიანი, რომ მე ნათლობაზე როცა ვთანხმდები, ამ პასუხისგებლობას ჩემს კისერზე ვიღებ, მაგრამ უნდა გამეგებოდეს იქ რა ხდება. ამიტომ მე კარგად უნდა ვიცოდე მრწამსი. კარგად ცოდნა იმას კი არნიშნავს, რომ ზეპირად მოუყვე მრწამსი. ნიშნავს იმას, რომ მისი შინაარსი უნდა მესმოდეს მე. რა წერია აი ამ მრწამში, რატო ვლაპარაკობ აი ამ მრწამსის შესახებ, რომ ეს არის მოკლე მოთხრობა ჩვენი სარწმუნოებისა. ჩვენი სარწმუნოების სიმბოლო გადმოცემა არის აი ამ რწამში გადმოცემული და მეს უნდა ვიცოდე, შინაარსობრივად უნდა გამეგებოდეს. მე უნდა ვცხოვრობდე ეკლესიურად, იმიტომ რომ როგორ შეიძლება მე აღვზარდო ადამიანი იმ საკითხში, რაც მე არ მესმის. აი ახლა ვიღაცამ რომ დამავალოს არ მესმის საერთოდ, თქვათ რაღაცა გერმანული ენა, არ ვიცი, არც ერთი სიტყვა და ვიღაცამ რომ ითხრას, რომ შენ იყავი მასწავლებელი გერმანული ენისა, როგორ ვიქნები? ამიტომ უნდა მესმოდეს ეს საკითხი, რასაც მე ვემსახურები. და ნათლია სწორედ ამას აკეთებს. სულიერად უნდა აღზარდოს და თუმან სულიერება არ იცის რა არის, როგორ აღზრდის, აქედან გამომდინარე ჩვენ ნათლია უნდა ავარჩიოთ ადამიანი, რომელიც ცხოვრობს სულიერად, ანუ გულისხმობს სულიერ ცხოვრებაში, რომ ეკლესიურია, თვითონ ამბობს აღსარებას, ეზიარება, მოძღვარი ყავს, იმიტომ რომ მან გაზარდოს თავისი სულიერი შვილი, აწ უკვე მონათლული, ესევე მოძღვართან ხშირი კონტაქტით, აღსარებით, ზიარებით, მარხვალ წირვალოცვაზე სიარულით, მარხვით და ასე შემდგომ. ანუ ყველაფერი უნდა მისცეს მან. აი მოციქულებრივი, რატომ დავიწყე ლაპარაკი მოციქულებზე, როგორ შეარჩია მეთქი მაცხოვარმა? როგორც მაცხოვარმა შეარჩია, ჩვენც ისე უნდა შევარჩიოთ ადამიანები და ფაქტიურად ესეთი მოციქულებრივი ღვაწლი უნდა ეტვირთოს ამ ნათლიამ სხვის აღსაზრდელად და აქედან გამომდინარე ამ შერჩევაში ცოტა ფაქიზები უნდა ვიყოთ აუცილებლად. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მეც მადლობას გიხდით, რომ მომიწვიეთ თქვენ სტუდიაში. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ.